მოგესალმებით გარბატონებო და ბატონებო, ჩვენ გვაქვს აუდიტის ჯგუფის ხდომა. ტრადიციულად ვინც პირველად ესწრება დღევანდელ ხდომას მოგახსენებთ აუდიტის ჯგუფის საქმიანობას თუ რას ვაკეთებთ. დანარჩენებმა აუდიტის სამსახურმა განსაკუთრებით ზეპირად იცის უგას. ჩვენთან რამოდენიმე წლის წინ შეიქმნა აუდიტის სამუშაო ჯგუფი, რომელიც სწავლობდა აუდიტის ანგარიშებს, რომელსაც აუდიტის სამსახური აკეთებდა. ახალი რეგლამენტით, რომელიც მივიღეთ, ეს უკვე გადაკეთდა არა სამუშაო ჯგუფი, არამედ აუდიტის ჯგუფი, რომელსაც გაწერილია ყველა ეს უფლებამოვალეობანი, როგორც კომიტეტს და სხვა ორგანოებს პარლამენტისას. ზოგადად ევროპაში ამ საქმიანობას ეწევა კომიტეტები, რამოდენიმე ქვეყანაში არის ქვეკომიტეტი, ჩვენთან არის აუდიტის ჯგუფი. ევროკავშირთან შეთანხმების შესაბამისად, ევროკავშირი უყურებს აუდიტის ჯგუფს ერთ-ერთ მთავარ მექანიზმს საპარლამენტო ზედამხედველობისას. ჩვენ ვიწყებთ ყველა ანგარიშის შესწავლას, რომელიც აუდიტის სამსახურმა გააკეთა. ზოგი იქნება ამ ფორმით, რასაც ხედავთ, ზოგი სხვა ფორმით. ამასთანავე, აუდიტის სამსახური ჩვენ გვიგზავნის წერილობით სიას თუ რომელი აუდიტის ანგარიშები არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია ყველა განვიხილოთ, მაგრამ ვცდილობთ, რომ განვიხილოთ ის საკითხები, რომელსაც აუდიტის სამსახური გწერს. კონკრეტულად ეს საკითხი, პირველი საკითხი, რომელსაც დღეს ჩვენ ვიხილავთ, ეს არის იმ სიაში, რომელიც აუდიტის სამსახურმა გადმოგვიგზავნა. აქვე გეტყვით, რომ ეს ევროკავშირის მისიის მოთხოვნა იყო, რომ ყველა ეს ჩვენი ხდომა იწერება და გადის პირდაპირ ეთერში. ეხლა დავუბრუნდეთ საკითხს. დღეს ვიხილავთ საქართველოს პოსტის 2017 წლის შესაბამისობის აუდიტს. ეს შემოწმება მოიცვა კომპანიის შემოსავლების, განკარგვისა და ქონების მართვის საკითხებმა. გაცემული არის 5 რეკომენდაცია, აღმოჩენილი არის ნაკლოვანებები, აქვე მინდა თქვა ეს ჩვენი განხილვის თემა არ არის, მაგრამ რამოდენიმე საკითხზე პროკურატურაში არის გადაცემული თემა, მაგრამ რამდენად ეს არის საპროკურორო საქმე არა, ეს ჩვენი თემა არ არის და თვითონ იქ გაარკვევენ. ეხლა დავუბრუნდეთ თემას, ჩვენ ასეთ რამეს ვაკეთებთ ხოლმე. პირველი აუდიტი აკეთებს მოკლე მიმოხილვას, თუ სურვილი აქვს სამინისტროს ან ფოსტას თვითონაც გააკეთონ მოკლე მიმოხილვა, ამის შემდეგ ჩვენი მთავარი თემა არის რეკომენდაციები. რა რეკომენდაციებიც არის გაცემული, აი ამ რეკომენდაციებზე მუშაობთ. თუ რეკომენდაციებზე შევთანხმდებით და შევთანხმდებით, მაშინ უნდა იყოს გაწერილი დრო, როდის გაკეთდება და როგორ გაკეთდება. თუ ერთთანხმდებით, მაშინ და პარლამენტი დაეთანხმება აუდიტის სამსახურს, თუ პარლამენტი დაეთანხმება აუდიტის სამსახურს, მაშინ ახალი კანონმდებლობით ჩვენ შეგვიძლია დადგენილებაში შევიტანოთ და კანონის ძალა მივცეთ, რომ აუცილებელი იყოს შესასრულებლად. კარგი, თუ შეკითხვა არ არის, თქვენ ბატონ დავით ვინ იქნება თქვენ? მოგესალმებით ბატონ პატა. არა, ერთწუთით ბოდიშ გიხდით. რომ უფრო მარტივი იყოს ერთმანეთთან ურთიერთობა, მოგახსენებთ ვინ ესწრება, ბოდიშ გიხდით. აუდიტის სამსახურიდან ბატონი დავით გოგიჩაიშვილი, გენერალური აუდიტის მოადგილე. ქალბატონი ნატო ზაალიშვილი, იურიდიული დეპარტამენტის უფროსი. ბატონი თორნიკე შერმადინი, ეკონომიკური საქმიანობის სფეროს აუდიტის დეპარტამენტის უფროსი და ბატონი ბესიკ ქოჩიაშვილი, მთავარი აუდიტორი. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროდან ბრძანდებიან ქალბატონი ეკატერინე მიქაბაძე, მინისტრის მოადგილე. ბატონი გიორგი დუკლაძე, ქონების ეროვნული სააგენტოს უფროსი. ბატონი ირაკლი შენგელია, ქონების ეროვნული სააგენტოს უფროსის მოადგილე. და ბატონი გიორგი კალანდაძე, არ მიწერია თანამდებობა. საქართველოს პოსტიდან ლევან ჩიკვაიძე, საქართველოს პოსტის გენერალური დირექტორი. ბატონი ლევანი და ბატონი ლაშა ჯაფარიძე, საქართველოს პოსტის გენერალური დირექტორის მოადგილე. ქალბატონი ნონა ბაინდურაშვილი და ბატონი გიორგი გოგიჩაიშვილი.
კარგი, თუ არა გვაქვს ბრძანეთ. მოგესალმებით ბატონო პაატა, პატივცემულო დეპუტატებო, მივესალმები ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლებს, საქართველოს პოსტის წარმომადგენლებს და დამსწრე საზოგადოებას. ასევე ორი სიტყვით მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს პარლამენტში მოქმედი სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიშების განმხილველი სამუშაო ჯგუფი აქტიურად მუშაობს. ბოლო 2 თვის მანძილზე ეს დღეს იქნება მე-7 ანგარიში, რასაც განვიხილავთ და ეს ნამდვილად ხაზგასასმელი და მისასალმებელი ფაქტია. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ამ ფორმატში დღეს ჩვენ პირველად განვიხილავთ შესაბამისობის აუდიტის ანგარიშს, აქამდე სულ ეფექტიანობის ანგარიშებს განვიხილავდით და ესეც ასე რომ ვთქვათ პირველი ფაქტია. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს პოსტა არის საკმაოდ დიდი ისტორიის მქონე კომპანია, საქართველოს მასშტაბით ერთ-ერთი უმსხვილესი საფოსტო მომსახურების მიმწოდებელი, 82 სერვის ცენტრით, 2700-მდე თანამშრომლით, რომელიც პარალელურად ასრულებს ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებით აღებულ ვალდებულებას, უზრუნველყოს საფოსტო მომსახურების მუდმივი მიწოდება საქართველოს ტერიტორიის ყველა პუნქტის, ყველა მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომ ფასად. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაცია, შესაბამისად ჩვენს მიერ გაცემული რეკომენდაციებით და მათი შესრულებით ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვნად შეუწყობთ ხელს ამ ორგანიზაციის განვითარებას და შემდგომ წინსვლას. ეხლა ვთხოვ ბატონ თორნიკეს, რომ დაიწყოს პრეზენტაცია. მადლობა. დიდი მადლობა ბატონო პაატა, დამსწრე საზოგადოებაო, ფოსტის წარმომადგენლებო. სანამ რეკომენდაციებზე გადავიდოდეთ, რამდენი წუთი დაგჭირდებათ, მოკლე? მე მჭირდება დაახლოებით 5 წუთი. 5-დან 7 წუთამდე. კი ბატონო. მოგახსენებთ ჩვენს მიგნებებს, რაც გამოვლინდა შეპოსა საქართველოს პოსტას 2017 წლის შესაბამისობის აუდიტთან დაკავშირებით. როგორც მოგეხსენებათ, აუდიტის საგანი იყო შემოსავლების განკარგვა და ქონების მართვის საკითხები. როგორც უკვე აღინიშნა, გაცემული არის 5 რეკომენდაცია, აქედან 4 საქართველოს პოსტაზე, ხოლო 1 სიბ ქონების ეროვნულ სააგენტოზე. დავიწყებ მოკლე, ძალიან მოკლე ზოგადი შესავლით პოსტის შესახებ. პოსტის ძირითად საქმიანობა იყოფა 3 ნაწილად. პირველი არის საფოსტო მომსახურება, რომელიც არის ყველაზე მთავარი ფუნქცია ამ ორგანიზაციის, გადაზიდვები და საცალო ვაჭრობა, რაც წარმოდგენილია სავაჭრო ჯიხურების სახით, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. კომპანიის პარტნიორის უფლებამოსილებას ახორციელებს ქონების ეროვნული სააგენტო, ხოლო დაფინანსების წყარო არის საკუთარი შემოსავლები. საქართველოს პოსტის ორგანიზაციული სამართლებრივი ფორმიდან და წესდებიდან გამომდინარე, საქმიანობის მთავარი მიზანი არის მოგების მიღება. კომპანია ასრულებს ძალიან მნიშვნელოვან როლს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში აღებულ ვალდებულებასთან დაკავშირებით, რომ უზრუნველყოს საფოსტო მომსახურების მუდმივი მიწოდება ქვეყნის ტერიტორიაზე ყველა მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომ ფასად. საფოსტო მიმართულება აქვე აღნიშნავ, რომ არის ზარალიანი, რაც ნაწილობრივ კომპენსირდება სხვა დამატებითი მომსახურებებიდან, მაგალითად ვაჭრობიდან, თუმცა მიუხედავად ამ ყველაფრისა 2017 წელი ორგანიზაციამ დაასრულა 1.5 მილიონი ზარალით. რაც შეეხება უშუალოდ მიგნებებს, დავიწყებ ფასარმოქმნის თემატიკიდან. კომპანიაში აუდიტის პერიოდში ვნახეთ, რომ არ იყო დადგენილი ფასარმოქმნის პრინციპები საფოსტო მომსახურებიდან მიღებული შემოსავლებისთვის, ასევე არ იყო განხილული ტარიფების დივერსიფიცირების შესაძლებლობა მომხმარებელთა სხვადასხვა პრინციპით, სხვადასხვა სეგმენტებისთვის. და ასევე არ იყო შესწავლილი ბაზარი, კონკურენტული გარემო და ყველა ტიპის მომხმარებლისთვის დაწესებული იყო ერთი და იგივე ტარიფი. ესე იგი, კომპანიას ასევე იმ პერიოდისთვის არ ჰქონდა სატარიფო პოლიტიკა გადაზიდვის მომსახურებისთვის და ვერ იქნა წარმოდგენილი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა პრინციპებზე დაყრდნობით ხდებოდა
ფასწარმოქმნა ამ სეგმენტში, ანუ შემოსავლის პროცენტული განაწილება კომპანიასა და გადამზიდავ ორგანიზაციებს შორის. აღნიშნული პოლიტიკის არსებობა ჩვენი აზრით ხელს შეუწყობს ჯანსაღ ფინანსურ მმართველობას და დადებითად დაისახება მომავალში ორგანიზაციის ფინანსურ მდგომარეობაზე. ამ მიმართულებით ჩვენ გავეცით რეკომენდაცია ფოსტის მიმართულებით, რომ შეიმუშაოს ფასწარმოქმნის პოლიტიკა. დიახ. კი ბატონო. რაც შეეხება შესყიდვის პირველი რეკომენდაცია მორჩა, ანუ რეკომენდაცია ხაცა. არა, მიგნება თქვა, ეხა რეკომენდაციას წაი, ანუ მიგნება იყო რომ ფასწარმოქმნა ვაკეთებდით აქამდე იქ თუ არ გაქვთ სურვილი ზოგადი მიმოხილვა გააკეთოთ, დავიწყოთ რეკომენდაციები. თქვა რომ 5 წუთი მომეცით ზოგად მიმოხილვას გავაკეთებთ. არ გნებავთ ზოგადი მიმოხილვა. არა, ზოგადი მიმოხილვა არა, იგულისხმება რომ 5 წუთში თავიდან ბოლომდე ჩავეტევი რეკომენდაცია. არა, მასე არა, უნდა მივყვეთ სათითაოდ როგორც ვაკეთებდით. დიახ, და სათითაოდ მივყვებით, ხო? კარგი, მაშინ გავაგრძელოთ. თქვენ ხომ არ გნებავთ რაიმე, სანამ რეკომენდაციებზე გადავიდოდეთ რაიმეს თქვა. არა, სავალდებულო არ არის თუ სურთ თუ არა და რეკომენდაციებს მივყვეთ. როგორც გენებოთ? მე იმედი მაქვს რომ მექნება საშუალება იმისა რომ ამ ყველა რეკომენდაციებზე პასუხი უნდა გაცეთ, რა თქმა უნდა გიქნა. კი ბატონო, მზად ვარ, მე შემიძლია ახლა აი, ვისაუბრო. მაშინ რადგან არ არის არც ერთი მხრიდან სურვილი ზოგადი მე მინდოდა რომ უბრალოდ დამსწრე საზოგადოებას ცოდნოდა ზოგადად რაზეა საუბარი და მე გადავსულიყავით რეკომენდაციებზე, როგორც ვაკეთებდით, მაგრამ რადგან ასეთი სურვილი გაქვთ, კი ბატონო, გადავიდეთ რეკომენდაციებს. მე მინდოდა რომ 5-ვე რეკომენდაცია მოკლედ გეთქვათ როგორც ვაკეთებთ ხოლმე და შემდეგ დაგვეწყო, მაგრამ კი ბატონო, დავიწყოთ პირველი რეკომენდაცია, ესე იგი რას ეხება ბრძანეთ? პირველი რეკომენდაცია არის როგორც მოგახსენეთ ფასწარმოქმნის საკითხებთან დაკავშირებით. აქ გავეცით ჩვენ რეკომენდაცია რომ კომპანიამ ეფექტიანი მართვისა და მომგებიანობის უზრუნველსაყოფად შეიმუშაოს ფასწარმოქმნის პოლიტიკა, ანუ რაზეც იყო ზემოთ საუბარი, როგორც გადაზიდობის მიმართულებით, ასევე საფოსტო მიმართულებით. კარგი. თუ შეკითხვა არ არის, ბრძანეთ. მადლობა, მოგესალმებით, ქალბატონებო, ბატონებო. რეკომენდაციის შესრულებასთან დაკავშირებით ახლა სლაიდზე ხედავთ რომ საქართველოს ფოსტის დირექტორის ბრძანებით 2019 წლის 1 იანვრიდან დამტკიცდა საფოსტო საკურიერო მომსახურების ხელშეკრულების ფორმებისა და მომსახურების ტარიფები. მადლობა აუდიტის წარმომადგენლებს იმისთვის რომ იმ თანამშრომლობისთვის რაც იმ პერიოდში საკმაოდ ძელვადიანი თანამშრომლობა იყო ეს რაოდენობრივად ცოტა რეკომენდაციები გაცემული მაგრამ ტევადია ეს რეკომენდაციები და ძირფესვიანად იქნა შესწავლილი ის დარგი რომელი დარგის განვითარებაზე ჩვენ პასუხისმგებლობა ავიღეთ 2013 წელს ეხლა რაც შეეხება სპეციფიკას თქვენი მოხსენებისას ბატონ თორნიკე ჩვენ ვახსენეთ საოპერაციო ზარალი 1.5 მილიონი გეთანხმებით ეს ასეა მაგრამ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ რომ თქვენ ასევე ახსენეთ რომ საკუთარი შემოსავლებით ფინანსდება საკუთარი შემოსავლებით ეს კომპანია აფინანსებს სახელმწიფო ვალდებულებას უნივერსალურ მომსახურებას უნივერსალური მომსახურება რაც ნიშნავს ქვეყნის ტერიტორიაზე გეოგრაფიული საცხოვრებელი მდებარეობის მიუხედავად ერთგვაროვანი მომსახურება მივაწოდოთ ყველა მოქალაქეს ამას აქვს თავისი ღირებულება ეს არის საერთაშორისო აუდიტორიული დიდი კომპანიის 4-ეულის ერთ-ერთი წევრის მიერ დადგენილი ფასი და ეს არის 5 მილიონი. ანუ როდესაც ვამბობთ რომ 1.5 მილიონი საოპერაციო ზარალია, არა ბატონებო, მოვიგეთ ჩვენ 5 მილიონს გამოვაკლოთ 1.5 მილიონი, ამდენი 3.5 მილიონი მოვიგეთ, მაგრამ დავაფინანსეთ 5 მილიონით უნივერსალური მომსახურება. და 2018 წელს ეს საოპერაციო უკვე მოგება გქონდა, ესეც უბრალოდ ინფორმაციისთვის. რაც შეეხება ფასთა დივერსიფიცირებას, ბატონებო, სამწუხაროა რომ ქართულ კანონმდებლობაში არ არის ასახული საერთაშორისო ნორმა, საერთაშორისო კონვენცია, რომელსაც მიერთებული ვართ და უნივერსალური საფოსტო მომსახურება თავისი არსით ითვალისწინებს ერთგვაროვან უნიფიცირებულ ტარიფს. ჩვენ ვერ დავაწესებთ ტარიფს მაღალს
რეგიონად მცხოვრებისთვის, ხულოში მაცხოვრებლისთვის ვერ იქნება ძვირი, მიუხედავად იმისა, რომ საოპერაციო ხარჯები ხულოში ადრესატთან გზავნილის ჩაბარებისა გაცილებით მეტი გვიჯდება, ვიდრე ბათუმში. ასეთი კომპანიები საქმიანობენ საკურიერო ბიზნესში საქართველოში და მათი მომსახურება ჩვენ მოსახლეობას ბათუმში უჯდება იაფი, ხულოში უჯდება ძვირი. ამიტომ ისინი საერთოდ არ საქმიანობენ რეგიონებში, ძირითადად მჭიდროდ დასახლებულ ტერიტორიებს ემსახურებიან. ჩვენი ვალდებულებაა, რომ ერთგვაროვანი უნიფიცირებული ტარიფი გქონდეს მთელი ქვეყნის მასშტაბით. ამის ბატონო ლევან, ხო? დიახ. ბატონო ლევან, მე როგორც გავიგე, გასაგებია ყველაფერი კანონი ჩვენ მივიღეთ, საკმაოდ დიდხანი ხილებოდა პარლამენტში, წინა პარლამენტშიც ვიყავი და იქ მივიღეთ, აი, რასაც თქვენ ამბობთ. შემდეგ მეორე კანონიც იყო შემოსული, რომ ამის გულისხმობ დაგვეფინანსებია რამენაერად რაღაც შეღავათებს გაძლევთ, მაგრამ ამაზე მე მგონი არ არის აქ საუბარი, ალბათ თვითონაც გეტყვი. დანარჩენზეა საუბარი, ეგ გასაგებია. აქ რეკომენდაციაში წაგება არ წერია ფასწარქმნაზე, მაგის გარდა თქვენ ხო გაქვთ სატვირთო გადაზიდვები, გაქვთ მაღაზიები, გაქვთ სხვა მომსახურებები, რომელსაც აკეთებთ და არ არისო აქ წერენ. მე არ ვამბობ ეს სწორია თუ არა. უბრალოდ ესენი ამბობენ, რომ საერთოდ არ არის ამაზე ნამუშევარი, არ არის ძანება, არ არის დადგენილება, არ არის სამუშაო ჯგუფი, ვინც დაადგენდა, რომ შეიძლება კი მათ არ გედავებათ არავინ. მაგ თემა გადავწიოთ გვერდზე, რეკომენდაციაში ასეთი რამე არ წერია. მე უბრალოდ ვამბობ, რომ დანარჩენი რაც არის ფასწარქმნაზე, რაიმე გაქვთ საბუთი, რომ ვინმე ამაზე რაიმე წარმოადგენს. უბრალოდ მიშვებულია, ვისაც როგორ ამაზე საუბარი. იმაზე, ბატონო ლევან, აქ პირდაპირ გეუბნებით, არავით არ არის ყველა შინაურულად რო იტყვიან, ოღონ საქმე უნდა გამოვიდეს და გავაკეთოთ აქ არავინ არავის არ ეჭხუბება ან ეკამათება არაფერი. ჩვენ უნდა შევთანხმდეთ რეკომენდაციებზე, რომელიც უნდა გადავწყვიტოთ რა, რომ როგორ ჯობია, რასაც გადავწყვიტოთ, უნდა შევასრულოთ. ამიტომ დაძაბულობის გარეშე გთხოვთ ყველა ბატონო დავით, სწორად გავიგეთ თქვენი ესა თუ სხვა ფიქრობთ. კი, ძილად ჩვენ გეთანხმებით, თორნიკე გასცემს პასუხ, შემდეგ ორი სიტყვით მეც ვიტყვი. და მე კამათში დავასრულე ბატონო პატაკ, მადლობ, შესრულებულია ეს რეკომენდაცია 2019 წლის 1 იანვრიდან. კარგი კი ბატონო თორნიკე, თქვენ როგორ ფიქრობთ? არის ასე, გაქვთ საბუთები ამ შესახებ? დიახ, ჩვენ პრეზენტაციაში საღვნიშნეთ, რომ ნამდვილად ეს ბრძანება არის დამტკიცებული. ჩვენ ვნახეთ, არის საკმაოდ ვრცელი დოკუმენტაცია, რომელიც მოიცავს რამდენიმე მიმართულების ტიპის ხელშეკრულებებს თავისი ფასწარმოქმნით. თუმცა აქ ჩვენს ანგარიში ჩვენ გქონდა საუბარი იმაზე, რომ ზოგადად პოლიტიკა თუ როგორ კეთდებოდა ეს ყველაფერი იმ აუდიტის პერიოდის განმავლობაში არ იყო. თუმცა შემდგომ შესრულდა ეს რეკომენდაცია ფიზიკური სახით არსებობს, ჩვენ საკმაოდ დეტალურად ვნახეთ, თუმცა შინაარსობრივად კიდევ აი უკან რა იდგა ამ დოკუმენტაციის შემუშავების უკან, ანუ ეს იქნება შემდგომი, ასე ვთქვათ, რეკომენდაციების შესწავლის საკითხი. აქვე დავამატებ, რომ ანუ რა იყო ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა ამ მიგნების დაწერის, რომ რა თქმა უნდა იყოს უზრუნველყოფილი ხელმისაწვდომობა, მაგრამ აღსანიშნავია, რომ თქვენი საფოსტო გზავნილების, შიდა გზავნილების 1% იგზავნება ფიზიკური პირების მიერ და 99% იგზავნება შეპსეების და ორგანიზაციების მიერ. მაპატი, კომენტარი უნდა გავაკეთო. ეს არასწორი ჩანაწერია, ბოდიშვიხტი. 20%-ია რითეილი, 80-ია კორპორატიული. არ ვიცი ბოდიშვიხტი საიდან გაჩნდა ჩანაწერი 1 და 99. შიდა გზავნილებზე არის საუბარი, შეიძლება ეს 20% მოიცავდეს თქვენი მონაცემების მიხედვით საერთაშორისო გზავნილებსაც, თუმცა ჩვენ აუდიტის პერიოდში რა ინფორმაციას მივიღეთ, ეს არის თქვენს მიერ მოწოდებული ინფორმაცია, რომელიც არაერთხელ გადავამოწმეთ. მოდი შევთანხმდეთ ეს ახლა ამ წუთში პრინციპული საკითხი არ არის, დავაზუსტოთ და შემდეგ თქვენ. მე უბრალოდ მაინტერესებს დრო რომ არ დავკარგოთ აქ ყველა თქვენ ის რაც ბრძანება გამოიცა, რასაც ბრძანებს ბატონი ლევანი, გაკმაყოფილებთ თუ არა ამ პირველ რეკომენდაციაზე? შეიძლება გასაგებია, სრულად არაფერი არ იქნება, მაგრამ ეს გვაძლევს საშუალებას, რომ გავაგზავნოთ ამ კუთხით მუშაობა თუ არა, ეს მაინტერესებს. ანუ ორი სიტყვით მინდა ხაზი გაუსვა, რომ აუდიტის ანგარიში წერია ის მონაცემები, რაც არის მოწოდებული ფოსტის მიერ თავად. ამის შესახებ გვაქვს მტკიცებულებები. ამასთან ეს ანგარიში კომპანიაში გაგზავნილი იყო არაერთხელ ოფიციალურად, მათგან მიღებული გვაქვს შემოპასუხება და იქ არ ყოფილა ამასთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრება, ეს იყო 20% ერთი. ეს თუ ახალი გარემოებაა, აბსოლუტურად სხვა საკითხია. ეს უბრალოდ პასუხი უნდა გავცე, იმიტომ რომ ჩვენ ანგარიში ჩვენ პასუხს ვაგებთ იმაზე, რაც გვიწერია.
რაც შეეხება რეკომენდაციას, მე არ ვიცი აქ რა არის ამდენი საკამათო, იმიტომ რომ რეკომენდაცია პრაქტიკულად შესრულებული აქვს ორგანიზაციას. საკმაოდ დეტალურად აქვთ ნაშრომი, უბრალოდ რაც თორნიკემ თქვა, იმის იქეთ რადგას რაზე დაყრდნობით გააკეთეს ეს ანალიზები, ეს შეიძლება გახდეს შემდგომი აუდიტის შესწავლის საგანი. სხვა შემთხვევაში ჩვენ ამ ნაწილში აბსოლუტურად ამ ეტაპზე კმაყოფილი ვართ, რეკომენდაცია არის შესრულებული და საკმაოდ ბევრი უმუშავიათ ძალიან ისეთი, ასე ვთქვათ, შინაარსიანი ბრძანება და დოკუმენტია, რასაც გადავხედეთ. კი ბატონო, დიდი მადლობა. თუ კოლეგებს შეკითხვები არ აქვთ, თუ შეასრულეს ჩვენ მეტი არაფერი არ გვინდა, თავარია კონტროლზე იყოს, რომ ნამდვილად სრულდება მეტი არაფერი. გადავიდეთ მეორე. მადლობა. თუ არა გვაქვთ ბატონ ლევან ან ვინმეს ირაკლი ხო არაფერი გვაქვთ. მადლობა, გავაგრძელებ თქვენს ნებართვით. შემდეგი საკითხი ეხება შესყიდვებს. ანუ პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ ფოსტა საქვს სპეცესი, ანუ შეუძლია გარკვეული მომსახურებები და პროდუქცია იყიდოს სპეციალური წესის ფარგლებში. საქონლისა და მომსახურების შესყიდვის სპეციალური წესი განსაზღვრავს მონეტარულ ზღვარს, რომლის ფარგლებში კომპანია შეუძლია შესყიდვის განხორციელება ერთ პირთან მოლაპარაკების გზით. შესყიდვა შესაძლოა განხორციელდეს თუ შესყიდვის შესახებ ერთჯერადად, აქ ხაზგაუსვავ, ერთჯერადად დასადები გარიგების ღირებულება არ აღემატება 100,000 ლარს. თუმცა აღნიშნული ზღვარი ეხება ერთჯერადად დასადები ხელშეკრულებების და არა წლის განმავლობაში ერთგვაროვანი ობიექტების შესყიდვის ღირებულებას. აღნიშნული ჩანაწერი ჩვენი აზრით შეიცავს რისკს, არის ხარვეზიანი თვითონ წესში. წესი არის, ანუ შესყიდვების წესი ფოსტა რითიც სარგებლობს, ანუ კანონი არა. დიახ, მთავრობის დადგენილება როგორ შეცვლის კანონს? რაღაც მად ანუ მთავრობის დადგენილებით მინიჭებული აქვს საქართველოს პოსტას უფლებამოსილება, რომ გარკვეული ტიპის მომსახურება შეისყიდოს სპეციალური წესით, ანუ სპეციალური წესის დაწესების შესაძლებლობა შესყიდვების კანონმდებლობით არსებობს და ეს წესი არის დაწესებული, თუმცა იქ ჩანაწერში, ანუ ჩვენ რას გულისხმობთ ამაში, რომ ერთჯერადად დასადები ხელშეკრულების ღირებულება თუ არ აღემატება 100,000, მაშინ პოსტას შეუძლია, რომ ეს გამოიყენოს ეს წესი. მაგრამ აი მაგალითად, თუ სიტყვა ერთჯერადად ერთგვაროვანების ჯამი 100,000 არ უნდა ცდებოდეს, ჩვენ ამას ვამბობთ. და ანუ აქ ჩანაწერი ფოსტას აძლევს იმის საშუალებას, რომ მაგალითად ორჯერ გააფორმოს 90,000 ლარიანი ხელშეკრულება, რომელიც ჯამში წლის განმავლობაში გადაცდება იმ ზღვარს. ანუ თუ ერთგვაროვანი პროდუქცია ან მომსახურება იქნება წლის განმავლობაში შესასყიდი, მაშინ ტექნიკურად იმის საშუალება არსებობს, რომ ეს 100,000 გადაცდეს, მაგრამ აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ესეთი ფაქტი აუდიტის განმავლობაში არ გამოვლენილა, 2017 წლის განმავლობაში ჩვენ რაც შევამოწმეთ, უბრალოდ ჩვენ დავინახეთ ამის რისკი, რომ მომავალში ამისგან ვიყოთ დაზღვეულები და ეს გვაქვს აღნიშნული ანგარიში. შეიძლება შემდეგ საკითხზე. ეხლა რეკომენდაცია. ანუ ჩვენ შესყიდვებზე კიდევ გვაქვს რამდენიმე მაგალითი და მე ორი რეკომენდაცია მოყვება და ბარემ ბოლომდე ისა ბატონო დავით, ჩვენ ხო შევთანხმდით, რომ რეკომენდაციები უნდა ემთხვეოდეს ერთმანეთს. ჩვენ გვიწერია მეორე რეკომენდაცია, საქონლისა და მოსახურების შესყიდვის სპეციალური წესის ხარვეზიდან გამომდინარე მიზანშეწონილია შეფესე საქართველოს პოსტამ დააწესოს მონეტარული ზღვარი, არა ერთჯერადად დასადები ხელშეკრულების ღირებულების, არამედ საქონლისა და მოსახურების ერთგვაროვნების მიხედვით. და აქვე არის მეორე რეკომენდაციაც. ეფექტიანი მართვისა და ფინანსური რესურსის სწორად გასანაწილებლად მნიშვნელოვანია შეფეცეს საქართველოს პოსტამ სრულყოფილად გაეთვალისწინოს დასაგეგმი წლის განმავლობაში განსახორციელებული შესყიდვები. შესყიდვების გეგმაში აუცილებელი ცვლილებების შემთხვევაში შეიმუშაოს ისეთი პროცედურა, რაც უზრუნველყოფს ცვლილების საფუძვლისა და მიზნეობრივების დოკუმენტირებას. შესყიდვებთან დაკავშირებით გაცემულია ეს ორი რეკომენდაცია. ჩვენ პრეზენტაცია გვაქვს აწყობილი ესე, რა ვიცი, აქამდეც ესე ვაკეთებდით. ანუ არის მიგნება და რახან შესყიდვებს ორი რეკომენდაცია ეხებოდა, აქ არის მიგნებებშიც გაერთიანებული რამოდენიმე მიგნება და მოყვება ეს ორი რეკომენდაცია ერთად. თუ შეგვიძლია ცალ-ცალკე ვთქვათ და თუ არა და მივყვებით სლაიდების მიხედვით, არ ვიცი, ეს ანუ შესყიდვებთან დაკავშირებით, ანუ გვაქვს კიდევ ხო და თქვით, მე მაგას გეუბნებით. კი ბატონო.
შესყიდვების მიმართულებით გამოვლინდა ხარვეზების ერთეული შემთხვევები, რომლებიც უკავშირდება შესყიდვების დაგეგმვის პროცესს, სატენდერო პირობების განსაზღვრას, შემზღუდველი პირობების ჩამოყალიბებას და ხელშეკრულებით ნაკრისი ვალდებულებების შესრულებას. მაგალითებს მოვიყვან, 2017 წლის შესყიდვების გეგმა შეიცვალა 76-ჯერ, გეგმა საბოლოოდ დაზუსტა 2017 წლის 21 დეკემბერს და ითვალისწინებდა 18.400.000 ლარის ღირებულების შესყიდვების განხორციელებას, თუმცა წლის ბოლომდე მოხერხდა მხოლოდ 11.764.000 ლარის ათვისება, რაც რამაც შეადგინა 64%. ანუ მიუხედავად 76-ჯერ ცვლილებისა, მაინც 64% იყო ათვისება. აღნიშნული ფაქტი იმაზე მიუთითებს, რომ შესყიდვების გეგმის მომზადებისას სათანადოდ არ არის გათვალისწინებული შესყიდვის განხორციელების აუცილებლობა, მისაწოდებელი საქონლის რაოდენობა, შესასრულებელი სამუშაოს მოცულობა და სხვა მსგავსი დეტალები, რაც ხელს შეუწყობს ზუსტ დაგეგმვას. მეორე მაგალითი შეეხება ავტოტრანსპორტის შესყიდვას. ავტოსატრანსპორტო საშუალების შესყიდვისთვის გამოცხადებულ ტენდერში 200.000 ლარის ღირებულებით მოთხოვნილი იყო ჩვენი აზრით ისეთი პარამეტრები, რომლითაც შეიზღუდა ერთ-ერთი შესაძლო პრეტენდენტი. და მესამე მაგალითი ეხება სარეკლამო მომსახურების შესყიდვას, სადაც ფიზიკურ პირთან გაფორმდა 28.000 ლარის ღირებულების ხელშეკრულება საფოსტო პროდუქტის მხარდამჭერი მარკეტინგული და საინფორმაციო მომსახურების შესყიდვის თაობაზე. მომსახურება ითვალისწინებდა კომპანიის სამგანზომილებიანი ნახატის განთავსებას ბათუმის ბულვარში და პიარ-აქტივობას. ხელშეკრულებიდან და მიღება ჩაბარების აქტიდან არ დგინდება ფაქტობრივად რა სახის და რა მოცულობის პიარ-აქტივობა განახორციელა კონტრაქტორმა. ასევე სარეკლამო მომსახურების შესყიდვის სხვა შემთხვევაშიც არასათანადო დოკუმენტირების გამო ვერ დგინდება სრულად მიიღო თუ არა შეპოსტა საქართველოს პოსტამ ხელშეკრულებით გათვალისწინებული მომსახურება. შესყიდვებში გამოვლენილი ხარვეზები დაგეგმვის პრეტენდენტებისთვის შემზღუდველი მოთხოვნების დაწესების და დადოკუმენტირების მიმართულებით ხელს ვერ შეუწყობს ჯანსაღი კონკურენციის გარემოს შექმნას და ზრდის ფულადის აღსრების არარაციონალური ხარჯვის რისკს. და აი აქ არის უკვე გაცემული რეკომენდაციები. პირველი საქონლისა და მოსახურების შესყიდვის სპეციალური წესის ხარვეზიდან გამომდინარე მიზანშეწონილია, რომ საქართველოს პოსტამ დააწესოს მონეტარული ზღვარი არა ერთჯერადად დასადები ხელშეკრულების ღირებულების, არამედ საქონლისა და მომსახურების ერთგვაროვნების მიხედვით. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ მივიღეთ პასუხი, რომ ორგანიზაცია ითვალისწინებს ჩვენს რეკომენდაციას, თუმცა ჯერჯერობით რაიმე ქმედითი ნაბიჯი ამ მიმართულებით, ანუ ჩვენთვის ცნობილი არ არის გადადგმულია თუ არა. და მეორე რეკომენდაციასაც ჩავიკითხავ და ეფექტიანი მარცვსა და ფინანსური რესურსის სწორად გასანაწილებლად მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს პოსტამ სრულყოფილად გაითვალისწინოს დასაგეგმი წლის განმავლობაში განსახორციელებელი შესყიდვები. შესყიდვების გეგმაში აუცილებელი ცვლილების შემთხვევაში შეიმუშაოს ისეთი პროცედურა, რაც უზრუნველყოფს ცვლილების საფუძვლისა და მიზნობრიობის დოკუმენტირებას. აქაც საქართველოს პოსტის დირექტორის ბრძანებით დამტკიცდა საქართველოს პოსტის შესყიდვების გეგმის ფორმირების, შესყიდვის პროცედურის განხორციელებისა და შესყიდვის შესახებ ხელშეკრულების შესრულების კონტროლის წესი. ანუ ამ მიმართულებითაც ნაბიჯები არის გადადგმული ორგანიზაციის მხრიდან. მორჩით? დიახ, ამ ნაწილში დიახ. თუ შეკითხვები არ არის, გთხოვთ ძალიან. მადლობა ბატონებო, მთავრობის დადგენილებასთან დაკავშირებით თქვენი რეკომენდაციების გათვალისწინებით ახალი მთავრობის დადგენილება გამოიცა სპეცესთან დაკავშირებით და რაც თქვენ ახსენეთ, ასევე გენერალური დირექტორის მიერ გამოცემულია ბრძანება, რომელმაც სრულად დაარეგულირა იმ რეკომენდაციების გათვალისწინებით, რაც თქვენ ახლა ახსენეთ. კონკრეტულად რაც შეეხება ბათუმის ბულვარში ნახატს, ბატონებო, ეს იყო 3D ნახატი, რომელთანაც საშუალება მივეცით მთელი სეზონის პერიოდში ფოტო გადაიღო ტურისტს. ანუ ამის აღრიცხვა შესაძლებელია მხოლოდ გადაღებული ფოტოს ატვირთული რაოდენობით Facebook-ზე. აი სულ ეს არის მეტი მიღება ჩაბარება და მსგავს ვერ გავაკეთებდით. ეს არის 3D ნახატი, პოზიციონირება კომპანიის სარეკლამო, რომელთანაც მუდმივად მთელი სეზონის განმავლობაში ხდებოდა ფოტოს გადაღება შემდგომ სოციალურ ქსელში მოხვედრის მიზნით. აი მეტი სამუშაო შესრულება. მაგას ვინ მოგთხოვს მაგრაშუაში?
ამას იტყოდით? ანუ ჩვენ ვერ დავინახეთ მიღება ჩაბარების აქტიდან კონკრეტულად რა სამუშაო იყო გაწეული და PR აქტივობაზეც იყო იქ საუბარი, PR კამპანიაზე იყო საუბარი და ეს იმ პირველადი დოკუმენტაციიდან უნდა ჩანდეს კონკრეტულად ორგანიზაციამ რა PR აქტივობა შეასრულა და შეფასებოსთან რაც შეისყიდა ის მიიღო თუ არა. შესაბამისად, თუნდაც ერთი დასურათება თქვენი ორგანიზაციის მხრიდან, თუნდაც, ჩვენ არ ვამბობთ, რომ აქ სურათი უნდა გადაგეღოთ ან რამე სხვა ვიდეო მასალა ან რაღაცა, მაგრამ არსებობს სხვადასხვა ხერხები, რითაც შეიძლება დადოკუმენტირდეს იმ მომსახურების შესყიდვა, რა მომსახურებსაც თქვენ გადაიხადეთ. მოდის მოხდით ალბათ შეიძლება მე უკეთ ვარ გარკვეული მაგ საქმეში ალბათ. აქ შემდეგ როდესაც დაიდგმება ეს რაც თქვენ თქვით თუ შენობა აშენდება თუ რა შემდეგ რა ხდება მას რა მნიშვნელობა აქვს. არის ფორმა 2, არის ფორმა 3 მშენებლობის კუთხით, რომელიც უნდა წარმოადგინოს, რომ ის თანხა რაც გადაიხადეს თუ გაკეთდა. თუ რაც თქვენ გინდათ დადგმა ის თუ არის დადგმული და ყველაფერი ექსპერტიზას დასკვნა აქვს დადებული, მაშინ ეს შეიძლება რომ თქვენ ეს სამუშაო შეისყიდეთ სრულყოფილად. და შემდეგ რა მოხდება? ეს შეიძლება ვილაპარაკოთ ეფექტიანობაზე, რამდენად ეფექტური იყო ეს რა დათო და მე ამას გეკითხებით, ეს საბუთები არ არის? გარკვეული საბუთები იყო, თუმცა იყო ზოგადი ჩანაწერი მომსახურების მიღებასთან დაკავშირებით. იქიდან არ იკითხებოდა კონკრეტულად რა PR აქტივობა განახორციელა დაქირავებულმა ორგანიზაციამ. იყო ზოგადი ხასიათი, საიდანაც არ იკითხებოდა დეტალები, ის დეტალები, რა დეტალებისთვისაც იყო რეალურად მომსახურებისთვის ფული გადახდილი. ეს იყო, ჩვენ აქ საუბარი გვაქვს სათანადოდ დოკუმენტირებაზე, შესაძლებელი იყო უკეთესად დადოკუმენტირება, ჩვენ არ გვაქვს არც იმის მტკიცებულება, რომ ეს მომსახურება არ იყო შესყიდული, ჩვენ ამას არ ვამბობთ, ჩვენ ვამბობთ იმას, რომ უკეთესი დადოკუმენტირება შეიძლებოდა ამ ყველაფრის, რომ გამოჩენილიყო ის დეტალები, რა დეტალებისთვისაც თქვენ რეალურად მომსახურებისთვის ფული გადაიხადეთ. მესმის ბატონ თორნიკე, მე მგონი ბატონ პატა, მე მგონი პრიმიტიულ თემაზე ვსაუბრობთ, უბრალოდ ჩემი ტერმინოლოგიით ახსნით, ჩვენ მიღება ჩაბარება მხატვართან რა თქმა უნდა გაფორმებული გვაქვს, როცა შეიქმნა ეს 3D ნახატი ბულვარში, მაგრამ რადგან კამპანიას განგრძობითი ხასიათი ჰქონდა, ბატონ თორნიკე ამბობს, რომ დასრულება არ ჩანდა ამ კომპანიისა ან მიმდინარეობისა და უბრალოდ ვერ გამოჩნდებოდა, იმიტომ რომ მხოლოდ ეს ფოტოს გადაღება და სოციალურ ქსელში ატვირთვა. ჩვენ გვაქვს ფოტოების რაოდენობა, რომელიც საკმაოდ დიდი რაოდენობა, რომელიც ატვირთულია ქსელში. ბოლო როგორ უნდა დასრულებულიყო ამ კამპანიის დასასრული, როგორ უნდა დოკუმენტალურად აგვესახა, ეხლაც არ ვიცი, ბოდიშ ვიხდი ბატონო. მე ვეცდები რომ აგიხსნათ. საუბარი აქ არის იმაზე, როდესაც არის დაუშვათ მიღება ჩაბარების აქტი და წერია, რომ ერთმა მხარემ შეასრულა, მეორემ მიიღო და როგორც ხა ბატონ ლევანი აღწერს, არის რაღაც ბანერზე საუბარი და ვთქვათ ასეთ სახის მომსახურებაზე, ხო? და თვითონ ამბობს, რომ გვაქვს ფოტომასალა Facebook-ზე ატვირთული და ასე შემდეგ. ჩვენ როგორც აუდიტორები ამ შემთხვევაში ვითხოვთ მტკიცებულებას. და ესეთი სახის მტკიცებულებები რო ყოფილიყო მოწოდებული, შესაბამისად შეიძლება ეს მიგნებაც არ ყოფილიყო, ან ყოფილიყო სხვანაირად. ასე რომ ჩვენ როდესაც ვაკეთებთ მიგნებას და ვნახულობთ, რომ არსებული დოკუმენტაცია არ არის დამაკმაყოფილებელი, იქ არ დასტურდება სხვადასხვა მტკიცებულებებით რეალურად იყო თუ არა ეს ბულვარში და ასე შემდეგ და ამის მამტკიცებელი მასალა თუ არსებობს, აუდიტის ობიექტმა უნდა მოგვაწოდოს. ეს არის თავარი პრინციპი აქ და მე ვფიქრობ, რომ შეიძლება აქ იყოს მის კომუნიკაციის თემა. კარგი, მოდი ასე შევთანხმდეთ. ეს მეორე თემაც თქვით, ბარემ ეს ინტერესთა კონფლიქტი რასთან დაკავშირებით არის? ინტერესთა კონფლიქტი ქონების მართვის საკითხებთან დაკავშირებით, კი ბატონო. ის არის უკვე ქონების მართვის თემები? დიახ. მესამე მიგნება იყო შესყიდვებთან დაკავშირებით. დიახ, ეს იყო კი ბატონო, ეს იყო ფინანსური რესურსის მე რა მინდა რომ თქვა იცით, ეს ჩვენთვის ამ წუთში პრინციპული არის, რომ რაც გამოვლინდა, მაგრამ რომ ეს გამოსორდეს. რაზედაც თქვენ ბრძანებთ, რომ კი ბატონო, ამიტომ ჩვენი სამუშაო ჯგუფის თემა, აუდიტის ჯგუფის თემა ამ კუთხით იწურება, მაგრამ მეორეს მხრივ მინდა რომ აქ ყველა მიცოდეს რა ეხლა თქვი ეს ჩვენი თემა არ არის კიდევ მეორე და იმედი მაქვს რომ არც დადასრულდება პროკურატურაში, მაგრამ გადაცემულია და მინდა კოლეგებმაც იცოდნენ, ეს თემა არის ერთი და მეორე არის ინტერესთა კონფლიქტთან დაკავშირებით.
ამიტომ ჩვენ ამის შესწავლაში ვერ შევალთ, სადაც არის გადაცემული მათმა გაარკვიონ, ჩვენ გვაკმაყოფილებს ის რომ თუ აუდიტის სამსახური ეთანხმება, რომ თქვენ თუ გამოასწორეთ, ჩვენთვის ეს არის თავარი. ამიტომ სიღრმისეულში არ შევალთ, აუდიტის სამსახური ასე თვლის, თქვენ ისე თვლით, ეგ სხვაგან უნდა გაერჩეს. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ის აღარ განმეორდეს, რაზეც აუდიტის სამსახური გეუბნებათ, მაგრამ რადგან ერთი საკითხი თქვენთან წამოჭერთ, მე არ ვაპირებდი, ბარემ მაშინ ის მეორეს თქვით ინტერესთა კონფლიქტთან დაკავშირებით რაზეა საუბარი და ეს თუ პრინციპში თანახმარიან ამის გამოსწორებაზე, ეს თემა ჩვენ უკვე აღარ გვაინტერესებს. კი ბატონო. აღნიშნული საკითხი ეხება ქონების თუ რა თქმა უნდა, კოლეგებს არ აქვთ სურვილი კითხონ და რამე. ქონების მართვის თემებს სახელმწიფოს 50%-ზე მეტი წილობრივი მონაწილეობის შექმნა საწარმოება უნდა იმოქმედონ საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ბრძანებით მათ კაპიტალში არსებული ან და ბალანსზე რიცხული ძირითადი საშუალებების განკარგვის წესის შესაბამისად. აღნიშნული წესი არის დარღვეული რამდენიმე შემთხვევაში და მოგახსენებთ რა შემთხვევებია ეს. 2011 წლის 31 ოქტომბერს გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე საქართველოს პოსტამ საქართველოს ლატარიის კომპანიას დროებით სარგებლობაში გადასცა საოფისე ფართები. ზემოაღნიშნული ბრძანების საფუძველზე მსგავსი გადაწყვეტილება უნდა შეთანხმებულიყო სიბ სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოსთან, რაც ამ შემთხვევაში არ განხორციელებულა. ასევე საქართველოს პოსტას საქართველოს ლატარიის კომპანიის მიმართ დაუგროვდა გადასახდელი ქირა 2018 წლის დასაწყისში გაფორმებული მორიგების აქტის საფუძველზე გადასახდელი 661.728 ლარის სანაცვლოდ საქართველოს პოსტამ საქართველოს ლატარიის კომპანიას საკუთრებაში გადასცა უძრავი ქონება საერთო ფართით 1858 კვადრატული მეტრი. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს პოზიცია ამ ტრანზაქციასთან დაკავშირებით არის ბუნდოვანი და გაუგებარია ეთანხმებოდა თუ არა სააგენტო ვალის სანაცვლოდ ქონების განსხვისებას. ანუ პოსტა სწორად მოიქცა მიმართა ქონების ეროვნულ სააგენტოს წესების დაცვით და მიიღო პასუხი. პასუხიდან ვერ ამოვიკითხეთ ჩვენ ეს თანხმობა და აი მოვიყვან ციტატას თუ რა ეწერა იმ წერილში. წერილში ეწერა რომ ეს არის ქონების ეროვნული სააგენტოს მიერ გაცემული პასუხი. გთხოვთ იმოქმედოთ საწარმოს ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. ანუ ეს ისედაც ბუნებრივია, რომ ყველა ორგანიზაცია უნდა მოქმედებდეს კანონის შესაბამისად და საწარმოს მიზნებიდან გამომდინარე შესაბამისად რაიმე დამატებითი ღირებულება ან რაიმე დამატებითი პასუხი ეს სააგენტოს მხრიდან არ ყოფილა. შესაბამისად პოსტამ ეს ჩათვალა როგორც თანხმობად, რადგან პირდაპირ ეს ასე უარი არ მიუღია, ეს პასუხი ჩათვალა თანხმობად და მოხდა ამ ქონების გადაცემა. თუმცა ჩვენ არ ვთვლით, რომ ეს იყო რეალურად თანხმობის მყარი საფუძველი. შემდგომ ლატარიის კომპანიასთან დაკავშირებულ ზემოაღნიშნულ ორივე შემთხვევაში ქონების გადაცემა დროებით სარგებლობაში და ქონების გადაცემა დავალიანების სანაცვლოდ დარღვეულია საქართველოს სამოქალაქო კოდექსის მოთხოვნა საკუთარ თავთან გარიგების დადების დაუშვებლობის შესახებ. კერძოდ ხელშეკრულებებს როგორც ფოსტის, ისე ლატარიის კომპანიის მხრიდან ხელს აწერს ერთი და იგივე პირი, რომელიც ერთდროულად არის ორივე კომპანიის გენერალური დირექტორი. აქ არის საუბარი წინა დირექტორზე. მსგავსი გარიგების დადებისას შესაძლოა წარმოიშვას ინტერესთა კონფლიქტი პირისთვის, რომელიც ორი სხვადასხვა მხარისთვის დებს ერთ გარიგებას, რთული გადასაწყვეტია, თუ რომელ წარმოდგენილ მხარეს შეუქმნა საუკეთესო პირობები, ხო, ბუნებრივია. ერთისთვის უპირატესობის მინიჭება ავტომატურად გამოიწვევს მეორე მხარის საწინააღმდეგო ქმედებებს. ამ შემთხვევაში ლატარიის კომპანიისთვის დავალიანების სანაცვლოდ ქონების გადაცემასთან დაკავშირებულ საკითხში ერთ მხარეს წარმოადგენს 100% სახელმწიფო, ანუ პოსტა, ხოლო მეორე მხარეს 70% სახელმწიფო და 30% კერძო საკუთრებაში არსებული კომპანია, რომელიც მოქმედებს საკუთარი ეკონომიკური მიზნებიდან გამომდინარე. ანუ ეს არ იყო ტრანზაქცია ორ სახელმწიფო უწყებას შორის, არამედ ერთი იყო 100% სახელმწიფო და მეორე ნაწილობრივ სახელმწიფო და ნაწილობრივ კერძო კომპანია. რაც ასე ვთქვათ, აი ამძაფრებს იმ ინტერესთა შეუთავსებლობის საკითხს, რაზეც იყო ზემოთ საუბარი. აუდიტორული პროცედურებით ანუ ქონები აქ დასრულდა ამ ინტერესთა კონფლიქტის საკითხები, მაგრამ ქონების მართვასთან დაკავშირებით კიდევ გვაქვს მიგნება. რა სიტყვით ამ თემასთან დაკავშირებით? მე შემიძლია ლათვი ლაპარაკო. თქვენთან ქონების მართვაზე ცალკე რეკომენდაცია და მე ვისაუბროთ, აი კონკრეტულად ამ თემაზე.
ამ შემთხვევაში 2011 წელს ალბათ არ იქნება სწორი ჩემი პასუხისგაცემა, მას შემდგომი მოქმედება მინდა დაგარწმუნოთ, რომ დირექტორმა შეძლო და გაითვალისწინა ორივე კომპანიის ინტერესი, როდესაც ეს გარიგება შედგა და იმის დასადასტურებლად, რომ ეს გათვალისწინებული იყო და სამართლებრივი პროცესი სრულად იყო დაცული, ალბათ ისიც მეტყველებს, რომ ეს სასამართლო შეთანხმებით მოხდა. სწორედ იმის გათვალისწინებით მოხდა ეს თემა სასამართლოში, რომ არ ყოფილიყო კითხვა დასმული, რომ ორივე მხარეს ერთი და იგივე დირექტორია. ეს უბრალოდ მართლობის ისტორიული ფორმა ჩამოყალიბდა ესე ამ კომპანიებს შორის, რადგან ერთობლივი თანაკვეთა ჰქონდათ ბიზნეს ოპერაციების ძალიან მრავალი მიმართულებით. მე გარწმუნებთ, რომ ყველაფერი სამართლებრივად სწორად არის პროცედურა წარმართული და შედეგად დადგა ის, რომ ქონებას და თანხაც ორივე მიმართული იქნა სახელმწიფოს მხარეს. უბრალოდ გაიცვალა კომპანიების დასახელებების მიხედვით. შედეგი არის ის, რომ ქონებაც სახელმწიფოში დარჩა და თანხაც სახელმწიფოში დარჩა. ამიტომ გარწმუნებთ, რომ აქ არაკანონიერი არაფერი მომხდარა და ამას ვადასტურებ იმით, რომ ეს განხორციელდა სასამართლო შეთანხმებით. ეს არ მომხდარა ორ კომპანიას შორის გარიგებით. სასამართლო პროცედურის მიმდინარეობისას მოხდა ეს შეთანხმება, იყო საჯარო, ღია და დაცული ყველა მოქმედი კანონმდებლობა. მოკლედ პირველ რიგში ხაზს გაუსვამ, რომ ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ სახელმწიფო აუდიტის სამსახური თავისი უფლებამოსილების და მანდატის ფარგლებში თუ ხედავს რისკს, ამ რისკს შესაბამისად ასახავს და აგზავნის შესაბამის სტრუქტურაში. ანუ აქ ჩვენ დავინახეთ რისკი. ჩვენ ბუნებრივია ვერაფერს ვერ დავამტკიცებთ და არაფრის მტკიცებას არ დავიწყებთ. უბრალოდ გავაკეთებ კომენტარს აქ მოსმენელთან დაკავშირებით ქონების გაცვლის შედეგად და თორნიკემ ეს პრეზენტაციაში აღნიშნა ორივე შემთხვევაში ქონება არ წასულა სახელმწიფოში, იმიტომ რომ ერთი მხრიდან იყო 100% სახელმწიფო წილობრივი მონაწილეობით შექმნილი კომპანია, ხოლო მეორე შემთხვევაში 70%-ით სახელმწიფო და 30% კერძო კომპანია ოფშორში რეგისტრირებული. ეს ერთი. და მეორე ხა ამ ტრანზაქციასთან დაკავშირებით სასამართლოს მოშველება მე მგონი არ არის პირდაპირ რელევანტური, შეიძლება ბუნებრივია იმსჯელო ამაზე, მაგრამ სასამართლოს მსჯელობის საგანი არ ყოფილა ინტერესთა კონფლიქტის საკითხი. სასამართლოს მსჯელობის საგანი იყო მორიგება ორ მხარეს შორის. და რაც შეეხება გზის არჩევას, სხვა გზასაც ალბათ ვერ აირჩევდნენ, იმიტომ რომ სასამართლო პროცესები ამ ორ კომპანიას შორის ნაწარმოები იყო და შესაბამისად სასამართლოთი მორიგდნენ. მაგრამ ეხლა ეს იურიდიული მსჯელობის საგანია, შეგვიძლია გადავიდეთ და იურიდიულ ფორმატშიც ვიმსჯელოთ იურისტებთან ერთად, მაგრამ ჩვენ აქ დავინახეთ, რომ რისკი, რაც ჩამოვაყალიბეთ და გონია, რომ ამ რისკს აქვს არსებობის საფუძველი. სხვას ვერაფერს ვერ დავამატებ. მადლობთ. მე ვეთანხმები, რომ გასაგებია, მე სრულად ვეთანხმები, სასამართლომ დაამტკიცა ის, რაზეც ორი შორის იმას არ უნჯელია იმაზე, რამდენად ეს ინტერესთა კონფლიქტი. კარგი, როგორც გითხარით, ეს ჩვენი განხილვის თემა რა სხვა შესყიდვებთან დაკავშირებით აი რაც ბრძანა, რა სიტყვით ინტერნაჩინებს. უბრალოდ ნათელი რომ მოფინო მომეც საშუალებას სულ ერთი წამით სასამართლო მე ვახსენებ მხოლოდ იმისდით, რომ საჯაროდ მოხდა ეს გარიგება და იქ დაფარული არაფერი არ ყოფილა, საჯაროობის დემონსტრირებისთვის ვახსენე სასამართლო და მეორე, გეთანხმებით არსებობდა ეჭვის საფუძველი გამომდინარე იქიდან, რომ 30%-იანი კერძო სამართლის იურიდიული პირია, მაგრამ ეს საწარმო იმყოფება გაკოტრების რეჟიმში, პირველი კრედიტორი გახლავთ სახელმწიფო და ის ქონება ვერ მოხდება 30%-იანი წილის მფლობელთან. ფინანსთა სამინისტრო გახლავთ პირველი კრედიტორი, რომელთანაც დაბრუნდება მის საკუთრებაში არსებული ქონება თანხასთან ერთად. აი ეს არის უბრალოდ მე გარწმუნებთ, რომ ქონებას და თანხას დარჩა სახელმწიფოში. აქედან გამომდინარე, თუ ეჭვის საფუძველი რომ არსებობდა, გეთანხმებით ამაში. გინებავთ, კი ბატონო. არ ვიცი ბოლოს როგორ დამთავრდება ეს თემა, ხა გაკოტრების რეჟიმი ცალკე რეჟიმია და ცალკე კანონმდებლობით რეგულირდება. ჩვენ ახლა რა თქმა უნდა ამ საკითხზე გამოძიებას ვერ ჩავატარებთ და აუდიტის კვლევის საგანიც არ ყოფილა, შემდეგ იმ კომპანიაში რა პროცესები განვითარდა. თუ დღეს გაკოტრების რეჟიმში კომპანიას ისევ დარჩა ეს ქონება და ისევ სახელმწიფო საკუთრებაში მიექცევა, ეს შეიძლება ესეც იყოს, მაგრამ შეიძლება ამ
პერიოდში სულაც აღარ იყოს იმ კომპანიის საკუთრებაში ეს გადაცემული ქონებები და იყოს გასხვისებული ან სხვა ვალის დასაფარად, ასე ვთქვათ, მიქცეული. გამომდინარე იქიდან ეს მე მგონი არ არის ჩვენი დღევანდელი მსჯელობის საგანი, დამეთანხმებით და თვითონ კარგია რომ აუდიტის ობიექტიც იზიარებს ამ პოზიციას, რომ აქ იყო რისკის, ასე ვთქვათ, რისკი დანახული და სწორად იქნა დანახული, გადაგზავნილი არის ეს საკითხი სამართალდამცავ ორგანოებში და დანარჩენი ხა იმათ ზეა დამოკიდებული, ასე ვთქვათ. კი ბატონო, უბრალოდ მინდოდა რომ რაღაცა დაიწყო გაჟღერებული იყო რაზე არის საუბარი, როდესაც ახლა თქვით რომ პროკურატურაში გადაცემული. კიდევ ერთხელ ვიმეორე, ეს ჩვენი განხილვის საკითხი არ არის, ამას განიხილავს ის ორგანო თუ ახლა ამ კამაც აზიარებს. ის და ტარიელ გთხოვ რა, აქ რაღაც რემონტები არ და იქნებ ნახო ვინ არიან, თუ ცოტა ხან უნდა გვაცალონით ერთ საათ. კარგით. შეიძლება რომ გავაგრძელოთ? ისა ჯერ დავაზუსტოთ. ამ მეორე რეკომენდაციასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება შესყიდვებს. აი ორი რეკომენდაცია არის ამასთან დაკავშირებით. შესყიდვებს პირველზე კი ბატონო გავიგე და მეორესაც გაქვთ ხო ეს რეკომენდაციები თუ არა გაქვთ? კი, რა თქმა უნდა, მაქვს. ორივე შემთხვევაში ერთხელ ერთ ჯერზე ერთი მიმართულებით მთავრობის ახალი დადგენილება გამოიცა, მეორე მიმართულებით ფოსტის გენერალური დირექტორის ახალი ბრძანება, კი. დიახ. კარგი, გადავიდეთ შემდეგ გზებში. შემდეგი საკითხი ასევე ეხება ქონების მართვის საკითხებს. აუდიტორული პროცედურებით კომპანიის მარაგებში არსებული ავტონაწილების ინვენტარიზაციის შედეგად დაფიქსირებული ფაქტობრივი ოდენობის ბუღალტრულ ნაშთებთან შედარებით გამოვლინდა დაახლოებით 19,000 ლარის დანაკლისი. ანუ აქ აღსანიშნავია, რომ შერჩეული მოცულობა რაც იყო, იმის 56% იყო, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში დანაკლისი და 1,187 ლარის ზედმეტობა, ანუ შერჩეული მოცულობის 16% შემთხვევაში. ანუ ფაქტიურად ყოველი 5-დან 1. ინვენტარიზაციის ჩატარების გარეშე შესაძლოა კომპანიამ ვერ უზრუნველყოს აქტივების ეფექტიანი მართვა, მოძველებული ან დაკარგული აქტივების დროული აღმოჩენა, შესაბამისად ვერ განახორციელოს აქტივების სათანადო კონტროლი. აღნიშნულის დასტურად შეგვიძლია ისიც მოვიყვანოთ, რომ კომპანიის ბალანსზე ირიცხება 5 მილიონი ლარის ღირებულების 84 ერთეული უძრავი ქონება, რომელიც არის გამოუყენებელი და 2 მილიონი ლარის ღირებულების 66 ერთეული საჯარო რეესტრში დაურეგისტრირებელი ქონება. ანუ ეს არის ქონება, რომელსაც ფაქტობრივად ფლობს ორგანიზაცია, მაგრამ დარეგისტრირებული საჯარო რეესტრში არ არის. შესაბამისად, აი ამ ასეთი ძირითადი საშუალებების მენეჯმენტი მართვა, შემდგომში გამოყენების საკითხების გადაწყვეტა არის ძალიან გართულებული და პრაქტიკულად შეუძლებელიც კი ზოგიერთ შემთხვევაში. ქონების მართვის საკითხებთან დაკავშირებით გამოვლენილი ნაკლოვანებების გამო იზრდება აქტივების არამიზნობრივად გამოყენების რისკი. და ამასთანავე ვერ დაურწმუნდით, რამდენად მართლზომიერია ფოსტის ქმედებები სახელმწიფო ქონების ზემოხსენებული ფორმით გასხვისებასთან დაკავშირებით. ეს არის ქონების მართვის საკითხები, ამით დასრულდა. ბატონი გიორგი თუ ბატონი ირაკლი, ვინ გაცავს? ანუ ფოსტის ქონების მართვის საკითხებზე ამ შემთხვევაში საუბარი. ქონების პოსტასი არის თუ ფოსტის შემიძლია გავცე ამას პასუხი. 2007 წელს მოხდა საქართველოს ფოსტაში სახელმწიფოს მხრიდან დიდი რაოდენობით დაურეგისტრირებელი უძრავი ქონების კაპიტალში შეტანა. ჩვენ დავიწყეთ 2013 წელს აღწერა, მოკვლევა, მოძიება, თქვენი ჩამოთვლილი ციფრები შეესაბამება სიზუსტეს, აქედან ის 66 ერთეული. ბოდიშ გიხდით. ქალბატონ ენძელა, დაბრძანდით, ჩვენი 15 წუთში დაიწყება და საინტერესოა სტომაც და თქვენ დაბრძანდით. ბოდიშით გააგრძელეთ. 66 ერთეული არის დარჩა დაურეგისტრირებელი, რადგან ვერ ხდება იდენტიფიცირება ამ შენობის. იქ არის განთავსებული საკრებულო, იქ არის სკოლის შენობა, ან საერთოდ აღარ არის იქ შენობა. ასეთი 66 ერთეული არსებობს, მაგრამ ასეთი იყო 500-ზე მეტი, რომელიც ჩვენს მიერ მოძიებული იქნა მთელი ქვეყნის მასშტაბით. გეთახმებით 82 ერთეული დღეს არსებობს, რომელიც არ გამოიყენება საფოსტო საქმიანობისთვის და 65 თუ 66 ერთეული არის
კვლავ დაურეგისტრირებელი, იმიტომ რომ ვერ მოხერხდა რეგისტრაცია, იდენტიფიცირება ვერ მოხერხდა. რას ნიშნავს ვერ მოხდა იდენტიფიცირება? რატომ არის 20 კვადრატული მეტრი შენობა რომელიღაცა თვითმმართველი ერთეულის მას აქვს უკვე დარეგისტრირებული საკუთრებაში და იქიდან თვითმმართველ ერთეულს რომელი 20 კვადრატია იმ შენობიდან ფოსტის ამის იდენტიფიცირება ვერ მოხდა, შესაბამისად ვერ მოხდა რეგისტრაციაც. თითქმის ყველა ის შენობა რომელიც არსებობს ამ 62-დან არის ან ადგილობრივი თვითმმართველი ერთეულის საკუთრებაში, ან სახელმწიფოში. მაგრამ გამიჯვნა ვერ მოვახერხეთ რომელია იქიდან. არ არსებობდა არც საკადასტრო ნახაზი, არც დააზომითი ნახაზი, მხოლოდ ამ ფორმით დაურეგისტრირებელი ქონება შევიდა კომპანიის საწესდებო კაპიტალში. სწორი გითხრათ, ბოლომდე ვერ გავიგე. ბატონო გიორგი, იქნება მომეხმაროთ. თუ მუნიციპალიტეტზე არის დარეგისტრირებული, მაშინ თქვენ რა შუაში ხართ? იმ მუნიციპალიტეტის შენობაში როგორც ჩანს ერთ დროს ფოსტას ეკუთვნოდა 20 კვადრატული მეტრი. რაღაცნაირად დაგაკვალიანებენ რომ ჩამოიცილეთ ეს ქონება. ანუ აბა გავგებარია. არა, თუ მუნიციპალიტეტზე არის დარეგისტრირებული და ის ხმარობს ამ იმას, თქვენ რა შუაში ხართ? Rodem de unde იყოს, ხომ დამთავრდეს ეს თემა. იქნებ ძანოთ თქვენი თემა არ არის, მაგრამ აი რა მიმდინარეობს დამფუძნებელთან აქტიურად თანამშრომლობთ ამაზე და ვფიქრობ, რომ ეს საბოლოო ციფრებია, დადგინდა უკვე ეს რაოდენობა, რომელიც ვერასოდეს ვეღარ მოხდება იდენტიფიცირება და შეიძლება უკვე გადაწყვეტილების მიღება. ამ თემაზე აქტიურად ვართ ჩართული თანამშრომლობის დონეზე ვერ ახერხებთ, მაშინ იქნებ თქვენ მიეხმაროთ, რომ თავრობაზე გავიდეს რაღაც, არც ამათ აწყობთ, იმიტომ რომ ვერ ფლობენ რეალურად და მათ რეგისტრირებული არ არის, მაგრამ ეთვლებათ და დავამთავროთ ეს თემა ამ კუთხით. მოგესალმებით. ჩვენი საზრით საჭიროა ერთობლივად რომ ვიმუშაოთ, რომ მოხდეს სრული ინვენტარიზაცია ამ ქონებების და შემდეგ მოხდეს გამიჯვნა თუ რაღაცა შემდეგ ეს მუნიციპალიტეტის არის თუ კომპანიის. ხო, ზუსტად მაგას ამბობს აუდიტიც, მაგრამ ამას რან დრო გითხარით, ანამე როდის მუშაობთ მაგასაკითხზე ერთობლივად და მომავალში აუთვალისწინოთ აუცილებლად. მაშინ ასე შევთანხმდეთ, რომ დღეს არ გთხოვთ, მაგრამ თქვენ უნდა მოგვაწოდოთ როდისთვის, არ გეუბნებით რომ ორ კვირაში მორჩეს, მაგრამ აი რაღაც გონიურიული ვადა, როდისთვის მორჩება ამ თემის დაახურვა. შეიძლება რაღაც 1-2 დარჩეს ობიექტი, რომელიც რაღაც პრობლემურია, მაგრამ ძირითადში რომ გადაწყდეს. ასე არის? ბატონო დავით, ძალიან. დიახ, კი ბატონო. ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, ხო? კარგი, მაშინ ეს ასე დავამთავროთ. დანარჩენებზე ჩვენ საკითხი არ აქვს, უბრალოდ მონიტორინგს ჩაატარებს თუ ნორმალურად. ამაზე გთხოვთ, რომ რაღაც პერიოდში, აი თქვათ დეკემბრის განმავლობაში მოგვაწოდოთ, როცა ყველასთან შეთანხმდებით, ქალბატონი ეკატერინეც ჩაერთვება, რომ რაღაც შეიმუშაოთ გეგმა, რომ რამდენ ხანში შეიძლება რომ ეს საკითხი გადაწყდეს. თქვათ 6 თვის განმავლობაში, 1 წლის განმავლობაში ჩვენ არ ვამბობთ, მაგრამ რაღაც გეგმა დაისახოს, რომ მე აუდიტის სამსახური და ჩვენც მივყვეთ ამას, რომ აი კეთდება თუ არ. შეიძლება რაღაც 1 ან სასამართლო დავამიდის ან რაღაც არ მოხდეს 1, 2 და 3, მაგრამ პრინციპში რომ გადაწყდეს, იმიტომ რომ ათეულობით და ასეულობით ობიექტია საუბარი. თქვენ მებრძანეთ. დავამატებ მართალი ბრძანდებით რეალური სურათის დანახვისას, რომელიც საერთო მუშაობის შედეგად დადგინდება, საშუალება მოგვეცემა გონივრული ვადა დავაწესოთ, რასაც რა თქმა უნდა გაცნობებთ და ერთობლივად ამას დავასრულებთ. კარგი, გადავიდეთ ჩვენ. ტარიელ უფროსებს რო არ ელაპარაკო, არ შეგიძლია თვითონ ნახო, ისინი როდის იპოვიან უნდა. ინვენტარიზაცია კომპანიაში არასდროს არ იყო ჩატარებული მისი არსებობის პერიოდიდან. პირველად ჩატარდა, დავიწყეთ 2013 წელს და დასრულდა 2015 წელს, რადგან ძალიან დიდია მოცულობით, მთელი ქვეყნის მასშტაბს მოიცავს. 2017 წელს ჩვენ გვევალება 3 წელიწადში ერთხელ, უფრო მოკლე ვადაში 2 წელიწადში დავიწყეთ შემდეგი ინვენტარიზაცია. 2017 წელს დავიწყეთ და 2017-შივე დასრულდა, მაგრამ პირადად მე ვიყავი უკმაყოფილო არასწორი მეთოდოლოგიით მოხდა და გავაგრძელებინე სხვა მეთოდოლოგიით, რომელიც დასრულდა რამოდენიმე დღის წინ. ანუ ეს იქნება მეორე ინვენტარიზაცია, რომელიც ისა ბატონო ზოლხან იქნებ მიკროფონში ისაუბროთ. ეგ აღერიცხა.
ეგ აღერიცხა. არა, ინვენტარიზაცია თუ დასრულდა 2015-ში პირველი ეტაპი, რომელსაც თქვენ ამბობთ, ეს არ გამოიკვეთა? კი, რა თქმა უნდა გამოიკვეთა. და მე რატო ვერ მოხდა ამის დარეგისტრირება? ბატონებო, 500-ზე მეტი ერთეული იყო ამ მდგომარეობაში, ყველა დავარეგისტრირეთ, 66 ვერ დავარეგისტრირეთ. შეუძლებელია დარეგისტრირება, იდენტიფიცირება ვერ ხდება. დაგვრჩა ეს ვიცოდით უკვე 2015 წელს, 2017 წელს. როდესაც ზუსტად მაგაზე ვსაუბრობ, ვერ ხდება, მაგრამ დარეგისტრირებული ვიზედაც არის. თუ თქვენსაც მოხსენით თქვენი ბალანსიდან და გადაეცით, თუ თქვენთვის მნიშვნელოვანია, მაშინ ვიზედაც არის გაფორმებული, მთავრობა ჩაერიოს და თქვენზე გადმოფორმდეს, იმიტომ რომ თქვენთვის ეს პრინციპული არის. მაგრამ ამას უბრალოდ უნდა მონდომება, შეიძლება თქვენ ვერ შეწყვეტთ მარტო, მაგრამ აი, იმიტომ ყავს მოწვეული ეკონომიკის დავასრულებთ მოკლევადაში, ვფიქრობ დამბუჯებელს. კარგი, მე ჩვენ ვთხოვთ უბრალოდ ბატონო სულხან, მე მგონი ასე რომ ჩვენ ვთხოვთ რომ მოგწონ გეგმა რა პერიოდში მორჩება ამის კარგით, ვთხოვთ შემდეგ საკითხზე გადავიდეთ, ეს მეორე ანგარიში. შემდეგი საკითხი ეხება ადამიანური რესურსების მართვის ნაკლოვანებებს 2017 წლის მანძილზე 1545 თანამშრომელზე გაცემულია 6.600.000 ლარის დანამატი და ნაკლოვანება რაში მდგომარეობს, აქ მოგახსენებთ, საქართველოს პოსტაში დანამატების ოდენობები განისაზღვრება გენერალური დირექტორის ბრძანებით, თუმცა ფიქსირებული დანამატების დანიშვნის საფუძვლები ბრძანებებში მითითებული არ არის. ასევე არ არის სათანადოდ დადოკუმენტირებული ცვლადი დანამატები, ეგრეთ წოდებული ცვლადი დანამატები, რაც ძირითადად გაიცემოდა დამატებითი ფუნქცია მოვალეობების და ზეგანაკვეთური სამუშაოების შესრულებისთვის. აქ საუბარია დადოკუმენტირებაზე და არა იმაზე, თუ ვინმე ზეგანაკვეთური სამუშაო შეასრულა, თუ არ შეასრულა. რაიმე განსაკუთრებული დამატებითი ფუნქცია მოვალეობა ჰქონდა დაკისრებული თუ არ ჰქონდა დაკისრებული, ანუ ამას ჩვენ კითხვის ნიშნის ქვეშ არ ვაყენებთ. ეს ჩვენთვის შეუძლებელი იყო შეგვემოწმებინა, იმიტომ რომ დადოკუმენტირებული არ იყო, ანუ ის საფუძველი ჩვენ ვერ ვნახეთ, რის გამოც გაიცა ეს დანამატი. ანუ დოკუმენტების, დამადასტურებელი დოკუმენტების შედგენა არ ხდებოდა სათანადოდ. შესაბამისად, დანამატების გაცემის არსებული პრაქტიკა ვერ უზრუნველყოფს ჩვენი აზრით პროცესის სრულ გამჭირვალობას. ეს არის ამაში მდგომარეობს ჩვენი მიგნება და რეკომენდაცია გავეცით აქვე, რომ ფულადის აღსრების ეფექტიანი ხარჯვის უზრუნველსაყოფად შპს საქართველოს პოსტაში შემუშავდეს დანამატების გაცემის კრიტერიუმები და დასაბუთების წესი, რომლითაც მოსამსახურეთა მიერ შესრულებული სამუშაოების შეფასების საფუძველზე დარეგულირდება დამატებითი ანაზღაურების ოდენობა და განისაზღვრება მათი გაცემის მიზანშეწონილობა. ჩვენ მივიღეთ პასუხი საქართველოს პოსტის ხელმძღვანელობისგან, რომ ორგანიზაცია რეკომენდაციის შესრულებას დაიწყებს გარკვეული პერიოდის შემდგომ შრომის კოდექსში დაგეგმილი ცვლილებებთან ერთად. შრომის კოდექსის რომელ ცვლილებებზე საუბრობთ? სპეცსაწარმოს ჩვენ 48 საათიანი სამუშაო დრო გვაქვს, ისე როგორც სპეცსაწარმოს და იმ ცვლილებებით გათვალისწინებული იყო. რომელ ცვლილებებზე საუბრობთ? 48 შრომის საათიანი. კოდექსში თვეში 3 ცვლილება შედის და 6 რო შემოდის, 3-ს არ ვიღებთ, იმნაირი ცვლილებებია, ამიტომ მოდი ჩვენ გავაკეთოთ ისე რომ ეხლა რაც გვაქვს კანონმდებლობა, ჩემი აზრით ბატონო ლევან რამე არ გედავებათ იმაში რატომ მიეცით ეს თანხაო. ამობს რომ რაღაც სისტემა არ არის, თქვათ ზეგანაკვეთურად მუშაობს ეს ადამიანი, ამიტომ დანამატს ვაძლევ. ანუ არ ვიცი, გვიანობამდე მუშაობს თუ კარგი თანამშრომელია. ან რაღაც და აი რატო აძლევთო დანამატს ხო უნდა იყოს სადმე ბატონ პატარა თუ შეიძლება იქნება უბრალოდ ნათესავია და კი არ კადრებთ ამას, იმიტომ აძლევთ. რაღაც ხო უნდა იყოს კრიტერიუმები, რის საფუძველზეც ეს უნდა ეცემოდეს. მე როგორც ხვდებით ამაზეა საუბარი. და თუ თქვენ ამას ამ კრიტერიუმებს შექმნით და იმ ბრძანებაშიც აისახება როგორც აი პარლამენტში არის თქვა როდის მოვიდა რა გააკეთა რამდენი სამსახური კანონი განიხილა თანამშრომლები ამის მიხედვით კეთდება ეს ტაბელები ყველაფერი და ეძლევა მე დანამატი არის თუ პრემია და უბრალოდ გთხოვენ იგივეს თქვენს. კი ბატონო, ამას სპონსორია ბატონო.
აუცილებლად გავითვალისწინებთ, სწორედ ეს იყო აღნიშნული ჩვენს მიმართვაში, რომელიც აუდიტს მივმართეთ. ერთადერთი 48 საათიანი სამუშაო დრო გვაფერხებს, თუ კი შეიძლება 40-ად, მაშინ აბსოლუტურად იცვლება ჩვენი რეალობა. რა შეიცვლება? არავინ არ იცის, ამიტომ ჩვენ ვიმოქმედოთ არსებული კანონმდებლობით. თქვენ გააკეთეთ ის წესი, თუ რამე შეიცვლება, მე კი შეცვლება. ბატონო, გასაგებია. თქვენივე ჩანაწერიდან თუ შეიძლება ამას წავიკითხავ, რომ ხელმძღვანელ პოზიციებზე გაცემული იყო 2017 წელს მხოლოდ 6250 ლარი. დანარჩენი 2000-ზე მეტ თანამშრომელზეა ის 124,000 ლარი გაცემული. კი ბატონო, არ გედავებიან მაგაზე, კი ბატონო. გასაგებია. კარგი, თუ დამხვდებით, ბოლო თემა არის ხო დარჩენილი? ძალიან. დიახ, ჩვენ დაგვრჩა ესე იგი შემდეგი თემა არის ქონების ეროვნულ სააგენტოსთან დაკავშირებით. როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს ფოსტის წესდებით პარტნიორთა საერთო კრება უნდა შედგეს წელიწადში მინიმუმ ერთხელ, უნდა დაამტკიცოს კომპანიის ბიზნეს გეგმა, აკონტროლოს მისი შესრულების მიმდინარეობა, ზედამხედველობა გაუწიოს დირექტორის საქმიანობას და გადაწყვეტილება მიიღოს მნიშვნელოვანი მმართველობის საკითხებზე. ანუ როგორც ხედავთ, საკმაოდ მნიშვნელოვანი მმართველობითი რგოლია ეს ორგანიზაციისთვის, ისეთი დიდი ორგანიზაციისთვის და მნიშვნელოვანი ორგანიზაციისთვის, როგორც არის საქართველოს პოსტა. მიუხედავად ზემოაღნიშნული ფუნქციებისა, 2017 წელს პარტნიორთა კრება საერთოდ არ ჩატარებულა, არ შედგა ასეთი კრება საერთოდ. შესაბამისად, სათანადო კონტროლი არ ყოფილა, სათანადოდ არ გაკონტროლდა კომპანიის საქმიანობა, არ დამტკიცდა ბიზნეს გეგმა და არ განხორციელდა მისი შესრულების მონიტორინგი შემდგომ მთელი წლის განმავლობაში. პარტნიორის როგორც მაკონტროლების ფუნქციის გამართული მუშაობა ხელს შეუწყობს კომპანიაში ჯანსაღი კონტროლის გარემოს შექმნას, შესაბამისად უზრუნველყოფილი იქნება ნაკლოვანებების, სისტემური რისკების და ხარვეზების იდენტიფიცირება და მათზე სათანადო რეაგირება. ასეთი კრების შემთხვევაში და თანმიმდევრული და მუდმივი კონტროლის პირობებში შესაძლოა ორგანიზაციამ უფრო ორგანიზაციის საქმიანობა ორგანიზებული სახე მიიღოს უფრო და ეს აისახოს მათ ფინანსურ მდგომარეობაზე დადებითად. აქ გავეცით რეკომენდაცია უკვე სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოს მისამართით, რომ ფოსტაში გამოვლენილი დარღვევების პრევენციის, საქმიანობის ეფექტიანი დაგეგმვის, კონტროლის და კომპლექსურ საკითხებზე სწორი გადაწყვეტილებების მიღების მიზნით აუცილებელია პარტნიორთა კრების ფუნქციების სრულდებოდეს კომპანიის წესდების შესაბამისად. მნიშვნელოვანია სიბ სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ უზრუნველყოს საქართველოს პოსტის წლიური ბიზნეს გეგმების პროექტების განხილვა, შემდგომ დამტკიცება და კომპანიის საქმიანობაზე შესაბამისი ზედამხედველობის განხორციელება. ეს იყო ჩვენი ბოლო საკითხი, დღევანდელი ბოლო საკითხი. ვინ გაცემს პასუხს? რაც შეეხება პირველ შეკითხვას კრებასთან დაკავშირებით, ვინაიდან ერთი პარტნიორი იყო და ეს აგენტო იყო, ითვლებოდა რომ კრება შესაბამისად არ მოწვეულიყო, მაგრამ რა თქმა უნდა გავითვალისწინებთ ამას და შემდგომში ვიმუშავებთ რომ შედგეს კრება. მეორე საკითხთან დაკავშირებით ბიზნეს გეგმის დამტკიცებაზე წლის განმავლობაში ძალიან ხშირად ხდებოდა კაპიტალის სიცვლილება სხვა ქონებების, რომელიც არ იყო კომპანიის მიერ, ძირითად საქმიანობისთვის საჭირო, ხდებოდა მისი კაპიტალიდან ამოღება და შემდგომ პრივატიზება და აქედან გამომდინარე ეს მიღებული პრაქტიკა იყო, რომ არ ტკიცდებოდა ხოლმე ბიზნეს გეგმა, იმიტომ რომ ხშირად ხდებოდა კაპიტალის სიცვლილება. თუმცა რა თქმა უნდა ეს რეკომენდაცია მიღებულია ჩვენთან, ჩვენ ამაზე მუშაობთ, რომ შემდგომში რაც შევიმუშაოთ გეგმა, რომ აღნიშნული რეკომენდაციები გავითვალისწინოთ. ანუ მოკლედ რო ვთქვა, ეთანხმებით ამ რეკომენდაციას. ცოტა 100-თა სხვადასხვაობას სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ რასთან დაკავშირებით? სამართლებრივ იურიდიულად სხვანაირად სხვა იურისტი სხვანაირად ხედავს, მაგრამ თუმცა მე ვფიქრობ და ვთვლი, რომ ბიზნეს გეგმა უნდა დამტკიცდეს და უნდა იყოს შესაბამისობაში მოყვანილი. აქედან გამომდინარე, ამაზე აქტიურად უკვე დაწყებული გვაქვს მუშაობა, რომ უკვე დავიწყოთ შესაბამისი ქმედებების გაკეთება. ჩემთვის ეს პასუხი აბსოლუტურად მისაღებია, რაც ითქვა, თუ დაგვეთანხმდნენ გაცემულ რეკომენდაციაზე და მას შეასრულებენ, ეს არის აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელი. რაც შეეხება 100-თა სხვადასხვაობას, ჩვენ ესეთი სახის წერილიც მივიღეთ სააგენტოსგან
და ცოტა გამიკვირდა ამ წერილის შინაარსიც, იმიტომ რომ აქ მე მგონი სადავო არ არის არაფერი. ანუ სააგენტო თulis რომ ეს ფუნქცია არის მისი უფლებამოსილება და არავალდებულება და ჩვენ თulit რომ ესე არ არის. და რადგან ეფექტური კონტროლი უნდა განახორციელოს სააგენტო ფოსტის საქმიანობაზე, არ შეიძლება რომ ამ საკითხს ესე მიუდგეთ და კანონის ჩანაწერებიც ამას არ ამბობს. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ამ საკითხზე მომზადებული ვართ და თუ გინაც ამ ფორმატში შეგვიძლია ბევრი ვიკამათოთ იურიდიულადაც და ჩვენი პოზიცია წარმოვადგინოთ, მაგრამ რადგან გვეთანხმება ამჯერად სააგენტოს წარმომადგენელი და შეასრულებს ამ რეკომენდაციას, მე მგონი სადავო აქ არაფერი აღარ რჩება. კარგი, კი ბატონო, თუ ასე არის, მე ჩვენ საწინააღმდეგო არაფერი გვაქვს. კოლეგები ხო არაფერი გვაქვს? კარგით, ამით დასრულდა ჩვენი სხდომა, მადლობას მოგახსენებთ ყველას. კიდევ ერთხელ გავივლით, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მძიმე დასკვნა იყო დაწერილი, ყველა რეკომენდაციებს ეთანხმებით, ერთზე მოგვაწვდით დროის ფაქტორს დანარჩენი, ამიტომ პრინციპში ჩვენ მოყოფილები ვართ დღევანდელი შეხვედრით და წარმატებას გისურვებთ.